ბაჰარი. დამნაშავე არ ხარ გონულ, მაგრამ ეს იმისთვის უნდა გავაკეთო, რომ დარჩენილი ცხოვრება ციხეში არ გავატარო. სამწუხაროდ შენ ამ თამაშში პაიგი ხარ. ვერაფერს ვიზამ. გონულ ხანი. გისმენ აინურ. წყალს დავლებ. ძვირფასო რატომ ადექი მოგიტანდი? ახლავე დაგალევინებ. ახლა ვხვდები რა რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდი. რადგან მარტო არ არის, სახლში ვერ შევალ. სხვა რამ უნდა მოვიფიქრო. გამომართვი აინურ ხანიმ. გმადლობ. აინურ ხანიმ. ხაზანი საღამოს მოვა. ბევრი რამის მომზადება მთხოვა. ბაჰარი და დემირიც მოვლენ. ვფიქრობ ძალიან ლამაზი სადღესასწაულო სუფრა უნდა გავშალოთ. რამდენი ხანია სუფრასთან ჩემი ახლობლების გვერდით არ მჯდარ ვარ. მაღაზიაში წავალ და მალე მოვალ, კარგი? კარგი გონულ ხანი. მე სახლში ვიქნები. კარგი, მალე დავბრუნდები. ხომართლა აინურ ხანიმ. დღეს ლობიოს მომზადებას ვაპირებ. ხაზანს ძალიან უყვარს. ბაჰარს უყვარს? თუ არა და სხვა რამეს მოვამზადებ. ბაჰარსაც ძალიან უყვარს. როგორც ჩანს, გემოვნებაც ერთნაირი გაქვთ. კარგი. პროდუქტებს ვიყიდი და მალე დავბრუნდები. თუ რამე დაგჯერდა დამირეკე, კარგი? წავედი. აქ არის კუა. გონულს ისეთ ადგილას თუ დავუდარაჯდები, სადაც ნაკლები ხალხია, უკეთესი იქნება. მისი მოტაცება უფრო გამიადვილდება. მიდი შერეფე, შენი უკანასკნელი შანსია იმისა, რომ ციხეს თავი დააღწიო. სად არის აქამდე? დარეკვა უხერხული არ იქნება? არ ფიქრობს, რომ ფულის გამო ვურეკავ. მაგრამ სხვა გზა არ არის. ატელიეში გელოდები თაისონ ხანიმ. ნუ თუ შესაძლებელია იმ ადამიანის არ ყოფნას განიცდიდე, რომელიც არ გახსოვს.
გრძნობდე რომ ძალიან გენატრება. ეს რომ თავად არ განმეცა და არ დავიჯერებდი. მამა, ჩვენი წარსულის გახსენებას ვცდილობდი. შენთან ერთად გატარებულ ბედნიერ წუთებს, ბედნიერებისგან გაბრწყინებულ სახეს. მაგრამ შენგან ფოტოების გარდა აღარაფერი დამრჩა. Mama, მამიკო იცი? მიუხედავად იმისა, რომ შენ სახეს ვერ ვიხსენებ. ვერც წარსულიდან ვიხსენებ რამეს. გულის სიღრმეში ვგრძნობ, რომ ერთმანეთი ძალიან გვიყვარდა. მართალია ვერ გიხსენებ, მაგრამ ამაში დარწმუნებული ვარ. ჩვენ ერთმანეთი ძალიან გვიყვარდა. ჩემთვის ესეც საკმარისია. ამ სიყვარულს უკანასკნელ ამოსუნთქვამდე გულში შევინახავ. მამა. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ღირსეული კაცის ღირსეული შვილი ვიყო. მთელი ცხოვრება ასე მოვიქცევი, მამა. ამ პისტოლეტით მოკლეს, მამა. ალბათ, რა უმწეოთ იგრძენი თავი, როცა მიხვდი, რომ იმ ხალხმა გაგყიდა, ვისაც ყველაზე მეტად ენდობოდი. ვინიცის სიკვდილის წინ რამხელა ტანჯვა მოგახენეს, მამიკო. დარწმუნებული ვარ, ბოლო წუთებშიც ჩემზე ფიქრობდი. ალბათ როგორ გინდოდა გულში ჩაგეკარი. ნეტავ შენი გადარჩენა შემძლებოდა, მამა. ნეტავ შემძლებოდა იმ მკვლელებისგან დამეცავი. მაპატიე ვერ შევძელი. ვერ შევძელი. მათგან ვერ დაგიცავი. მაგრამ მოცემული პირობა შევასრულე, მამა. მე დაგპირდი, რომ იმ არა ადამიანებზე, ვინც ასე სასტიკად მოგექცა, შურს ვიციებდი. პირობა შევასრულე. მალე, მე და დემირი ამ პისტოლეტს პოლიციის განყოფილებაში მივიდანთ. აი მაშინ კი აისუნს და შერებს ჩადენილი დანაშაულის გამო პასუხისგება მოუწევთ.
ახლა შეგიძლია მშვიდად განისვენო, მამა. მამა, შვიდად განისვენე. ჩემო საყვარელო მამიკო. ჯერ არ წასულ ხარ? რადგან ასეა, მერე მოვალ. საქმეები მაქვს. ლეილა, მოიცა. შენთან დალაპარაკება მინდა. ლეილა, მინდა ბოდიში მოგიხადო. ნურჯანმა მომიყვა. ცოტა ხნის წინ გავიგე, რომ და ჰაჯერი ფულს ითხოვდა. ცხადია, უკვე გვიანია. ვიცი, გაწყენინე, ტკივილი მოგაყენე. არ ვიცი, პატიებას შეძლებ თუ არა, მაგრამ მე გულწრფელად ვნანობ. ძალიან გთხოვ, მაპატიე. არ ვიცი, როგორ დავიჯერე, რომ ჩემს გამოყენებას და ჩემი ნაშრომის მითვისებას ცდილობდი. ასეთ რამეს არ იმსახურებ. მაპატიე. ჰაზან, როგორ დაიჯერე, რომ გიყენებდი? მაგრამ ჩემი ბრალიც არის. ჰაჯერისთვის უფლება არ უნდა მიმეცა, რომ თავისი გეგმები განეხორციელებინა. პირველივე შესაძლებლობისთანავე მინდოდა დაგლაპარაკებოდი. მეც ძალიან მწუხვარ. კარგი, რაც იყო, იყო. ლეილა, არასდროს მაპატიებ? მოდი ჩემთან სულელო. განა შეიძლება შენზე დიდხანს ვიყო გაბრაზებული. გაპატიე. ჩემო საყვარელო. ძალიან კარგი და კეთილი გულის გოგო ხარ. მოსმენის გარეშე ნურავისაა დანაშაულებ. დედაც გაანაწყენე. თავს საშინლად გრძნობდა, განიცდიდა. მას ნუ აწყენინებ. ისე მოიქესი, როგორც დედა შენი შვილს ეკადრება. კარგი? ნუ ღელავ, ლეილა. გმადლობ, რომ მაპატიე. ჩემო საყვარელო. როგორც იქნა შერიგდით. ვერ წარმოიდგენ, ისეთი ბედნიერი ვარ. გმადლობ, ნურჯან, გმადლობ. ეს რა არის, ნურჯან? მთელი წიგნის მაღაზია იყიდა? არა, ცხობით თავს ვირთობ. რაღაც ახალი მინდა ვისწავლო. ჩემთან წამოდით. ტორტი გამოვაცხე. გასინჯეთ და მითხარით, რამე თუ აკლია. კარგი, სიამოვნებით. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ, მაგრამ რაღაც საქმე მაქვს დასასრულებელი. თქვენ წადით. კარგი, თუ ასეა, წავიდეთ. იმედია, ისუნ ხანიმი ძალიან არ დააგვიანებს.
იტირე საყვარელო, იტირე. გულზე მოგეშვება. გათავისუფლ დიდ კივილისგან, რომელსაც გულში ინახავდი. ეს სევდით გამოწვეული შენი უკანასკნელი ცრემლებია. აღარავის მივცემ უფლებას ტკივილი მოგაყენოს. პირდები რომ წინ ბედნიერი დღეები გველოდება. სიტყვას გაძლევ. თქვენ შვილზე პასუხისმგებლობას ახლა მე ვიღებ. მასზე არ იდარდოთ. ბაჰარის ბედნიერებისთვის ყველაფერს გავაკეთებ. პირდებით. რა კარგია რომ არსებობ. ეს კოშმარი რომ დასრულდეს. კიდევ რაღაც უნდა ვქნათ. პისტოლეტი პოლიციას უნდა გადავცეთ. როგორ დავიღალე დემირ? მიშველეთ. მიშველეთ. ტყუილეთ ნუ ირჯები გონულხანიმ. ამაოდ ვცდილობ. აქ ვერავინ გაიგონებს.
ნახე. აქ ჩვენ გარდა არავინაა. არ მბასუხობს. თან უკვე გვიანია. ალბათ აღარ მოვა. რას ვიზამთ? ვინი ფიქრებდა? ახლა შენი ბედი ჩემ ხელშია. ხედავ გონულხანი, ჩვენი გზები ისევ გადაიკვეთა. ღმერთმა დაგსაჯოს. მოგედე, თორემ ძალიან ინანებ. გამარჯობა. გისმენთ? კომისართან გვინდოდა გასაუბრება. ვინ ხართ? მე ადვოკატი დემირ ქესკინი ვარ. მას სასწრაფოდ უნდა შევხვდე. კარგი დამელოდეთ, გადავცემ, თუ თავისუფალია მიგიღებთ. დაბრძანდით, გთხოვთ. მადლობთ. ბოლოს და ბოლოს ეს კოშმარი დასრულდება. ყველაფერი დამთავრდება. ასია ბაჰარ. ხვალინდელი დღე ჩვენი ახალი ცხოვრების დასაწყისი იქნება. მოითმინე. მალე ყველაფერი დასრულდება და შვებით ამოვისუნთქებთ. დამშვიდდი. კომისარს მნიშვნელოვანი სატელეფონო საუბარი აქვს, როგორც კიდე ასრულებს, მიგიღებთ. კარგი, დავიცდით. დანახვის თანაბა მივხვდი რა ბოროტიც იყავი. როგორც კი შენი ბნელი საქმეები არ გამოაშკარავდა, დავწმუნდი რომ ეს ასე იყო. მაგრამ იმაზე უარესი ხარ ვიდრე მეგონა. შენი არ მეშინია. როგორც არ უნდა დამემუქრო, მე ვერ შემაშინებ აისუნ.
გონია მაღელბებს გეშინია თუ არა? შენ საერთოდ არაფერი იცი. არაფერი გაგეგება. ჩემი მეტაცებით ბახარს გინდა დაემუქრო არა? ხოჩახ, იმაზე ჭკვიანი ყოფილხარ ვიდრე მეგონა. მიზანში გაარტყი. არაფერი გამოგივა. ვერაფერს მიაღწევ, მაინც გისოსებს მიღმა აღმოჩნდები. გეგონოს. როცა რაღაც მინდა, ნებისმიერ ფასად ვიღებ. მობრუნდი. იარაღის გადაცემის მერე რა მოხდება? ბალისტიკურ ექსპერტიზას ჩაატარებენ და დაამტკიცებენ, რომ მამა შენი სწორედ ამ პისტოლეტით იქნა მოკლული. შედეგის მიღებამდე აისუნს და შერებს დააკავებენ. მერე კი ბრალს ოფიციალურად წაუყენებენ და სასამართლო პროცესი დაიწყება. ჩვენებას მივცემ, რომ პისტოლეტი აისუნთან ვნახე და რომ იარაღი მას ეკუთვნის. განაჩენის გამოტანამდე სასამართლო ამ ყველაფერს შეისწავლის. მერე განაჩენს გამოუტანენ და ციხეში ჩასვამენ. ეს გარდაუვალია. როცა ელაპარაკობ, მგონია ეს არასდროს დასრულდება. დასრულდება. არც ისე დიდხანს გაგრძელდება, როგორც გეჩვენება. აი ნახავ. კომისარი თავისუფალია, შეგიძლიათ შეხვიდეთ. მურჩა, სანერვიულო აღარაფერი გვაქვს შერებ. გამოვიდა? ასე რომ არ იყოს, უკვე დაგავებულები ვიქნებოდით. გონიეთ გადარჩით. ამის იმედი არ გქონდეთ. ბაჰარი და დემირი უკან არ დაიხევენ. ეს არ მოხდება. არც იოცნებოდ. მოკეთე სანამ უფლებას არ მოგცემ სიტყვა არ დაძრა. ბაჰარ გაჩერდი. რა მოხდა? რა არის? შებრძანდით, გთხოვთ. გვაპატიეთ, შეცდომა მოხდა. ტყუილად მოგაცდინეთ. გვაპატიეთ. ხდება ხოლმე. რა ხდება? სასწრაფოდ კომისარს უნდა დაველაპარაკოთ. აქ ამისთვის მოვედით. დამშვიდი, ყველაფერს აგიხსნი. მოდი. ვერ ვხვდები, დემირ. აისუნი ამ საქმიდან ხომ ვერ გამოძვრება. დემირ, უკან რატომ იხევ, რა ხდება? გონული? არა, შეუძლებელია. აისუნი ხომ არ მოკლავს? მოკლავს? ბაჰარ, დამშვიდი. პოლიციელები გაიგებენ. დემირ, გემუდარების სიმართლე მითხარე. გონული ცოცხალია? აისუნმა ხომ არ მოკლა? ბაჰარ, ჯერ არაფერი ვიცი.
დამირეკა, მაგრამ არ მგონია მოეკლა. აქედან წავიდეთ და ყველაფერს გავარკვევთ. წავიდეთ. ნამდვილი ეშმაკი ხარ. ღმერთი დაგჯის ამის გამო. ეს თქვენ ხართ ეშმაკები. თქვენ ვერავინ შეგედრებათ. ბოროტებას უცოდელი სახით ჩადიხართ. აისუნ მომისმინე. ყველაფერი დამთავრდა. შენ წააგე. უკვე ვეღარაფერ შეცვლი. გონულ ჰანიმს თუ რამე მოუვა, შენთვის უარესი იქნება. მდგომარეობას უარესად დაიმძიმებ. აისუნ, გონულს არ შეეხო. ღმერთმა დაგწყევლოს. მისი ხმის გაგონება მინდა. ტელეფონი გადაეცი. შვილო, ჩემზე ნუ ფიქრობ. ამავაზაგებს ნუ უსმენთ. გააკეთეთ, რაც საჭიროა. პასუხი აგებინეთ ყველაფრისთვის, რაც ჩაიდინეს. ღმერთმა დაგწყევლოს, აისუნ. გონულის ხმა მოისმინეთ? კარგი. ის ჯერჯერობით ცოცხალია, მაგრამ მისი ბედი თქვენზეა დამოკიდებული. ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ციხეს თავი დავაღწიო. ერთით მეტი იქნება თუ ერთით ნაკლები მნიშვნელობა არ აქვს. მოკვდება თუ იცოცხლებს, თქვენი გადასაწყვეტია. თუ პოლიციას ჩარებთ, შვენივრად იცით გონულს რაც მოუვა. იცით რაზე ვარ წამსვლელი. სასწრაფოდ გადაწყვიტეთ. ასეთი რისკისთვის მზად ხართ? თუ ჩემს პირობას შეასრულებ იცოცხლებს, მაგრამ დიდხანს ლოდინი არ მინდა. ახლა უნდა მითხრათ. კარგი. ყველა პირობა შევასრულებთ. გონულ ჰანიმს თითი არ დააკარო, გასაგებია? პისტოლეტი ისევ თქვენთან არის? ჩვენთან არის. კარგი. გონულის სიცოცხლეს პისტოლეტში ვცვლი. იმედი არაფრის ახსნა საჭირო არ არის. ჩემ ზარს დაელოდე. დაგირეკავ, როცა დრო მოვა. დედა, ხაზან გამარჯობა ძვირფასო. გამარჯობა. მე აინური ვარ. მილიდან. შესაძლოა დედამ გითხრა. დიახ, მითხრა. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. დედა არ არის? სად არის? პროდუქტების საყიდლად წავიდა. მალე მოვა. Gelir herhalde birazdan. უკვე უნდა მოსულიყო. Akşam yemeği yiyeceğiz demek. პროდუქტების საყიდლად წავიდა, ესე იგი ერთად ვივახშმებთ. მე ვრი რამ მიამბო თქვენზე, Tanışmak bir türlü nasip მაგრამ აქამდე არ გიცნობდით. ასე რომ გამიმართლა. გამოვიცვრი და მოვალ, კარგი? Müsaadenizle. კარგი. როგორ? ეს როგორ უნდა მომხდარიყო? როგორ გაიგეს? Silahım bir მხოლოდ ჯაბარმა იცოდა, რომ პისტოლეტი ჩვენ გქონდა. იქნებ მან უთხრა. შესაძლოა. არ მგონია თავისი ნებით გავეცით. არ ვიცი რა ჩაიდინეს, მაგრამ
მაგრამ ალბათ აიძულეს. ახლა რა უნდა ვქნათ, დემირ? რა უნდა ვქნათ? აი, სულმა გვითხრა პოლიციაში არ წახვიდეთო. მაგრამ დაგონული სიცოცხლე საფრთხე ემუქრება. ვფიქრობ, სანამ აქ ვართ პოლიციისთვის, ამის თქმა ყველაზე ლოგიკური იქნება. არა, მომისმინე. ახლა გონულ ჰანიმის სიცოცხლე ბედზე კიდია. სანამ პოლიცია იპოვის, აისუნი მას მოკლავს. არ დაგავიწყდეს, რომ მკვლელია. რა უნდა ვქნათ? ნუ თუ დაგონულ სიმალქაჯე აისუნის ხელში დავტოვებთ. დემირ მისი ნდობა არ შეიძლება. რაღაც უნდა ვქნათ. ბაჰარ, შვილო, სად ხარ? გონულ ხანიმ შენთვის ხომ არ დაურეკავს? მაღაზიაში გავიდა რაღაც ისაყიდლად და ჯერ არ მოსულა. ნერვიულობ. და ვაინორ, ცოტა ხანში დაგირეკავ, კარგი? რა გჯერ, შვილო, მოხდა რამე? არაფერი. მოგვიანებით დავილაპარაკოთ. კარგი ბახარ, მაგრამ თქვენ მოსვლამდე გონულ ხანიმის საძებნელად ხომ არ გავიდე? ხაზანს ვერ ვეუბნები. დედამისთან დარეკვა სადა, მაგრამ ვერ დაუკავშირდა. ღმერთმა დაიფაროს. ხომ იცი გული აწუხებს. რამე ხომ არ დაემართა? არა, არ გინდა. ძებნე საჭირო არ არის. სახლიდან არ გახვიდეთ. კარი ჩაკეტეთ და სახლში ისხედით. შვილო, რატომ მაშინებ? აინურ ხანიმ, ყველაფერს აგიხსნით, როცა მოვალთ. სახლიდან არ გახვიდეთ. ხაზანს არაფერი უთხრა, კარგი? კარგი, ხაზანს არაფერს ვეტყვი, მაგრამ შეგიძლია ამიხსნა რა ხდება. ჯერ არაფრის თქმა არ შემიძლია. როცა მოვალთ, ყველაფერს მოგიყვები. ხაზანს არაფერი უთხრა. კარგი, არ ვეტყვი. ხაზანი სახლშია. დედას კითხულობს. დემირ, მან არ უნდა გაიგოს. მართალი ხარ. წავიდეთ. წამოდი. აინურ ხანიმ. აინურ ხანიმ, რა დაგემართეთ? არაფერი. უბრალოდ ხაერზე გამოვედი. მე კი ვიფიქრე დაუმშვიდობებლად წახვედით. არა. უბრალოდ სუფთა ხაერზე ყოფნამ სიამოვნებ, შვილო. მაგრამ აქ ცივა. გაცივდებით, სახლში შევიდეთ. ყავას მოგიდუღებთ. ამასობაში დედაც დაბრუნდება. წამოდით. კარგი საყვარელო. შედით, მე დავხურავ. დროსისთვის წელავ. ჩვენს მდგომარეობაში ლოდინის არისკოა. პირიქით. ახლა აჩქარებაა სარისკო. შენ ხომ არ ფიქრობ იმაზე, რა სიზემ, როცა პისტოლეტს ხელში ჩავიგდებთ? მე საზღვარგარეთ წასვლა მინდა. მხოლოდ ასე შევძლებ გადარჩენას. ამიტომ რაღაც საკითხების გადასაჭრელად დრო მჭირდება. დაგველოდებიან. თან ინერვიულებენ. მათაც სჭირდებათ დრო იმის გასაანალიზებლად, სიტუაცია რამდენად სერიოზულია. პოლიციას რომ მიმართონ? არ მიმართავენ. მართალია პისტოლეტი ჯერ მათთან არის, მაგრამ კოზირი ჩვენს ხელშია. თუ გონულის გადარჩენა მართლა უნდათ, ქვეყნიდან გაქცევის შესაძლებლობას მომცემენ. სადაც უნდა გაიქცე, მაინც გიპოვიან.
ადრე თუ გვიან დანაშაულზე პასუხს აგებ აისუნ. Şu halinle pek ფიქრობ იმ მდგომარეობაში არ ხარ რომ დამემუქრო. o yüzden ამიტომ ახლა ვემორჩი სისულელეების ლაპარაკს. თორემ მაგენას ამოგაცრობ. bu თუ გინდა რომ შვილი კიდევ ნახო, olursun. შეწყვიდე ჩემი ნერვების მოშლა Kızını bir daha görmek Gaige? istiyorsan და შენი ხმა აღარ გავიგო. zorlama. Biz de işte მოკლედ, Aysun Hanım'ın საპატარძლო კაბის შეკერვა დავასრულე. izlemeye verdik. არაჩვეულებრივი გამოვიდა. Hatta oradan konağa დილაში gittik უკვე bile. გავგზავნე. Aysun Hanım aradı. აისუნ ხანიმა და მე რეგა და მითხრა რომ ძალიან მოეწონა. Ya hatta biz უნდა buluştuk. შევხვედროდით, მაგრამ არ მოსულა. Bu arada ხო მართლა, tarihte ვიცი რომ ქორწილი მალე იქნება. თარიღი ცნობილია? Bir düğün olur რა da გითხრა? ne zaman ქორწილი olur, ალბათ nasıl იქნება, olur? მაგრამ სად და როდის არ ვიცი. Aynur abla. აინურ ხანიმ, Bizde kalsın ben bir şey. საიდუმლოდ მინდა რაღაც გითხრათ. მე რატომღაც მგონია რომ დემირს ბაჰარი უყვარს. Yani Demir მას ისე უყურებს რომ aşık ნებისმიერი ასე იფიქრებს. falan zannediyordum. მაგრამ როცა აისუნ ხანიმზე დაინიშნა, Ama sonra მაშინ Demir abi şokşi Aysun'la ვიყავი. nişanlanınca ben çok şaşırdım. Aysun Hanım აისუნ çok ხანიმი გასაოცარი ქალია. güzel. ძალიან ლამაზი. Ama მაგრამ yani Demir abi როცა დემირი ბაჰარს ასე უყურებს, Sence არ შეიძლება იმის დაჯერება რომ აისუნ ხანიმი მართლა უყვარს. Bilmiyorum ki kızım. არ onlar ვიცი. kendileri ალბათ biliyor. არსებობს რამე მიზეზი, რისთვისაც ერთად არიან. რას გაიგებ? tabii canım. Yani ალბათ. bir şey dışarıdan გვერდიდან ყველაფერი სხვაგვარად ჩანს. onlar öyle mutluysa bize თუ bir şey demek ბედნიერები düşmez. არიან, სათქმელი არაფერია. Yani sonuçta მაგრამ წუხვარ. ben Demir abiyle ბაჰარი და olmasını დემირი çok ერთად რომ არ არიან. Çok რა yakıştırıyorum. ლამაზი წყვილი იქნებოდა. Ama tabii Demir abi მაგრამ რადგან დემირმა აისუნი აირჩია, aşık olmuş. ვერაფერს ვიზამთ. Nişanlandı. ყველაფერი ბედის საკითხია. Kim seçeceği belli olmuyor. ხომ ასეა? Tabii tabii kısmet bu işler. მართალი ხარ, ყველაფერს ბედი წყვეს. Bayağı karardı. sanki. ბინდდება უკვე გვიანია. Annem gelmedi. დედა ისევ არ ჩანს. Kesin ალბათ kavgaları იმდენი რამე tıkamasa ყიდა, რომ olmuş, მოდანა taşıyamıyor. უჯერს. Ben gidip სადმე ხომ არ baksam დავხვდე? Yok yok. არა, არა. sen არა, ნუ dışarı გაყვალ. çıkma. Şimdi telefon. მის ნომერზე არის რეკება. Sen de şimdi. ახლა რომ çıkarsan გახვიდე, dışarıya, ana kız შესაძლოა birbirinize გზაში ayağına ერთმანეთს kalkmak აცდეთ. yani. Hadi Bahar nerede kaldın? ბაჰარ სად ხარ? İnşallah kötü bir şey იმედი olmaz. არაფერი მომხდარა. Doğru. მართალია. Gittiğini de bilmiyorum. მე ხომ არ ვიცი სად წავიდა. Bulacağım. Tabii tabii. ხო, ასეა. Annem geldi. დედა მოვიდა. Annem. დედა, Demir დემირ შენ ხარ? Bahar. ბაჰარ? İçeri geçelim. ხაზან შეიძლება შემოვიდეთ. უნდა დავილაპარაკოთ. რა თქმა უნდა. Buyur abi, geç. შემოდით, გთხოვთ. Nasıl კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. გმადლობ. ხომ არაფერი გითქვამს? არა, სიტყვა არ დამიძრავს, როგორც მითხარი. dışarıda salmak? გასვლის საშუალებაც არ მივეცი. ისიც არ მithქვამს თქვენ რომ უნდა მოსულიყავით. Geç abi. დაგბრძანდით, გთხოვთ. Bahar. ბაჰარ, Sen de ne zaman? რა ხანი არ მინახი ხარ? Özlemişim. ძალიან მომენადრე. მეც მომენადრე საყვარელო. Ah ah. Nasıl ერთმანეთს baştan როგორ sona ეხუტებიან. Abla დები, kardeşim kan çekiyor. ერთი სისხლი და ხორცი. Ya şey მაპატიეთ, გავოცდი ერთად რომ დაგინახეთ. şaşırdım. Ama nişandan არ ვიცოდი მეგობრულ ურთიერთობას თუ ინარჩუნებდით. bilmiyordum. Zancım მე და ბაჰარს დიდი ხანია ერთმანეთი გვიყვარს. biz aslında Bahar'la დიდი ხანია.
და როგორ ვერ ხვდები? აი სუნხანიმი? ამაზე მერე. ჯერ რაღაც უნდა მოგიყვეთ. ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ მტკივნეულიც ყველა ჩვენგანისთვის. აქედან გიყურებ და ლამაზი ხარ, თვალის მომჭრელი. მაგრამ შინაგანად დამპალი ხარ, ბოროტება მოგიცვა. იცი ყველაზე საშინელება რა არის? შენი გადარჩენა უკვე შეუძლებელია. იმიტომ რომ შენში სინდისის ნატამალიც აღარ დარჩა. ვერ ვხვდები აქამდე როგორ მიხვედი. უბრალოდ ვერ ვხვდები. გისურვებდი გონს მოსულიყავი, მაგრამ ამის იმედი არ მაქვს. ჩემ წინზე ხარ. და ისე განმსჯი, რომ წარმოდგენაც არ გაქვს რისი გადატანა მომიხდა. ჩემგან მონანიება სნუელი. ჩემი წესებით ვცხოვრობდი და ვიცხოვრებ. ყოველთვის მივიღებ იმას, რაც მინდა. ღმერთი ყველაფერს ხედავს. ადრე თუ გვიან პასუხს მოგთხოვს. სასჯელს ვერ გაექცევი, იმიტომ რომ გზა, რომელიც აირჩიე, არასწორია. მნიშვნელობა არ აქვს, შენ რას ფიქრობ. მაგრამ ყოველდღიურად შენ საშინელ დასასრულს უახლოვდები. დამიჯერე, ერთ დღეს სამართლიანობა იზეიმებს. ამაში დარწმუნდები. იცი რომ შენ შვილს ასეთი სისულელეებით გონება აურიე. მისი ცხოვრება მხოლოდ ჩემი ჭკვიანური რჩევებით დალაგდა. იცი გონულ, ადამიანების ორი ტიპი არსებობს. მსხვერპლი და მტაცებელი. შენ ან მსხვერპლი ხარ, ან მტაცებელი. თუ ტვინი გაქვს, მტაცებლად იქცევი იმისთვის, რომ გადარჩე. მადლობას უნდა მეუბნებოდე. ჩემი წყალობით შენი შვილი ნამდვილ მტაცებლად იქცევა. გველი ხარ. გველი. ჩემი შვილს შენი შხამიანი აზრებით ვეღარ მოწამლავ. ჩემი შვილი სიკეთის და ბოროტების გარჩევას შეძლებს. სანამ ის გვერდით ვიქნები, ამაში მე დავეხმარები. მალე დაგივიწყებს. და იცი რატომ? იმიტომ რომ სიცოცხლეს ციხის კედლებში დაასრულებ. მოკეტე, ენა გააჩერე. სიტყვა აღარ დაძრა თუ გინდა რომ შენი შვილი ისე ვნახო. წინააღმდეგ შემთხვევაში აქ შენს გვამს იპოვიან. მე გავდივარ შერეფ, თორემ ეს შემომაკვდება. მე ამის გვამის მოშორებაზე უნდა ვიფიქრო. რაღაც საქმე მაქვს მოსაგვარებელი. თვალი წამით არ მოაშორო. გასაგებია?
ღმერთო, ის რა ჩავიდინე. ის რა ჩავიდინე. ვერ ვიჯერებ. Annemin yerine აი თურმე რატომ დამირეკა. beni kullandı annem. მან დედაჩემის ხელში ჩასაგდებად გამომიყენა. Benim yüzümden. ყველაფერი ჩემი ბრალია. Ben annemin მას მე ვუთხარი, რომ დედაჩემი სახლში იყო. katilini ის მკვლელს ხელში მე ჩავუგდე. დედაჩემი ამ დღეში ჩემ გამოა. ასეთი შეცდომა როგორ დავუშვე. დედაჩემს რომ რამე დაემართოს. მე ვერ ვიცოცხლებ. დედაჩემს რომ რამე დაემართოს. მე ჰაზან. დემირ, ოდეკოლონი მოიტანე. შვილი. ჰაზან. გამომართო ბაჰარ. ჰაზან საყვარელო. ჰაზან გონსმოდი. საყვარელო. თვალები გაახილე, ჰაზან. შერებ. მე კარგად არ გიცნობ, მაგრამ შენ აისუნისნაირი არ ხარ. მას ნუ მოусმენ. ჯერ ახალგაზრდა ხარ. წინ მთელი ცხოვრება გაქვს. ერთი შეცდომის გამო მომავალს ნუ დაინგრებ. სასტიკი მკვლელის იარაღად ნუ იქცევი. შენ ხომ არაფერ შუაში ხარ. დიახაც ვარ. ვერ მიხვდით, რომ ბაჰარის მოსაპოვებლად ყველაფერზე ვარ წამსვლელი. აისუნთან ერთად თუ მის გარეშე. ამ ყველაფერში იმიტომ ჩავერთე, რომ ჩემსა და ბაჰარ შორის დაბრკოლებები მომეშორებინა. რამდენი წელი ველოდი, ვითმენდი, იმედი მქონდა, რომ ბაჰარი ადრე თუ გვიან შემიყვარებდა. მაგრამ ის გამოჩნდა და გონებაურია. დემირი რომ არა, მე და ბაჰარი უკვე ერთად ვიცხოვრებდით. მაგრამ ბაჰარმა შეცდომა სწორედ მაშინ დაუშვა, როცა დემირში გამცვალა. შვილო, ბაჰარის გულის დასაუფლებლად არასწორი გზა ირჩიე. სიყვარულის ჭიდი თავისუფალია. მას გალიაში ვერ გამოკეტავ. გაიგე, იძულები თავს ვერავის შეაყვარებ. შერებ. იქნებ შეეშვა. ვიცი, გულში ჭრილობა გაქვს, რომელიც დიდხანს არ შეგიხორცდება. მაგრამ ერთ დღესაც შენს ცხოვრებაში გამოჩნდება ადამიანი, რომელიც ნამდვილად შეგიყვარებს. სიყვარულის რა გაგეგებათ? რა თქმა უნდა, სხვებისთვის რჩევების მიცემაზე ადვილი არაფერია. ჩემი სიყვარულისთვის მზად ვარ მოვკვდე და სხვაც მოვკლა. ბაჰარს არავის დავუთმობ. გასაგებია? ახმოვანებულია ტელეკომპანია იმედის მიერ.